სრულიად საქართველო დილიდან ქართველ გმირებს მიაგებს პატივს მუხად გვერდში ამ დრომდე არ წყდება ხალხის ნაკადი აღმასვლებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ქართველი გმირების ოჯახის წევრები და ახლობლები რიგითი მოქალაქეები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად მებრძოლი ქართველი სამხედროების მემორიალთან იკრიბებოდნენ. ქართველი ჯარისკაცების ხსოვნას დღეს პატივი მიაგეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერმა და თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრებმაც. დღეს ჩვენი გმირების საფლავებთან ერთადერთი განცდა გვეუფლება ყველას, რომ ყველაზე დიდი იარაღი და ყოველთვის ყველაზე თანამედროვე და ძლიერი იარაღი საქართველოში იყო გაუტეხელი სული ჩვენი მეომრების. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გვამარცხებინებდა ჩვენ მტრებს წარსულში და ეს იქნება საქართველოს წარმატებების და გამარჯვებების გარანტი მომავალშიც. ამიტომ სწორედ მხედრული სული, რომელიც ყოველთვის 100 წლეულების და 1000 წლეულების განმავლობაში იყო გამოკვეთილი თვისება ჩვენი სამხედროების, იქნება ასევე ჩვენი მომავლის გარანტიაც. თავარი, რაც ახლა ახალმა ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს და აკეთებს, არის ის, რომ აქ დაღუპული მეომრების ოჯახებს გაუწიოს ყველანაირი დახმარება, მათთვის მამების, შვილების, ძმების დაბრუნებას ვერავინ ვერ შეძლებს, მაგრამ სახელმწიფომ მათ უნდა შეუმსუბუქოს ის მძიმე დანაკლისი, რომელიც მათმა ოჯახებმა და მთლიანად საქართველომ განიცადა. ჩვენ არც ერთი არ ვართ გამარჯვებული ამ ომში, ჩვენი ხელისუფლება აბსოლუტურად სხვა პირობებში ხდება ამ წლის 8 აგვისტოს, რადგან ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს და ამ გზას არ გადაუხვევთ, რომ ნებისმიერი ტიპის უთანხმოება და ნებისმიერი ტიპის კონფლიქტი მოვაგვაროთ მშვიდობიანი გზით. ამაში ჩვენ გვაქვს ერთმანეთის მხარეების იმედი, პირველ რიგში ჩვენი 20 ძმების შეცდომები არც ერთმა აღარ უნდა გავიმეოროთ და უნდა ვისწავლოთ მომავალში ყურება და მე მჯერა, რომ ქართული მხარის პოზიცია, რომელიც 6 პუნქტიან გეგმას იცავს მკაცრად, რუსეთიც ისწავლის ამ პუნქტების დაცვას. ჩვენი ყოველდღიური ვალია წარსულში დაშვებული შეცდომები მაქსიმალურად გამოვასწოროთ და ყველაფერი გავაკეთოთ ამისათვის. მოვიხსენიოთ დაღუპულები, საკადრის სიფათის პასუხი მივაგოთ გმირებს, საკადრისად დავეხმაროთ გმირების ოჯახებს და ჩვენ თავრობა ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის და ჩვენი წარმატება ყველაზე, ასე რომ ვთქვათ, ნათელი სანთელი იქნება მათი სულების მისაგონი. მინდა მიუსამძიმრო ყველა იმ ადამიანის ახლობელს და სრულიად საქართველოს იმ ადამიანების სიცოცხლის გამო, რომლებმაც გაწირეს თავი ჩვენი სამშობლოსათვის, მათ ყველაზე დიდი ღირებულება რაც გააჩნდათ, შესწირეს ჩვენ ყველაზე დიდ ღირებულებას სამშობლოს. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ყოველთვის გვახსოვდეს ეს ადამიანები და მათი ოცნება ავისრულოთ, გავაერთიანოთ საქართველო და ერთად ვიცხოვროთ ჩვენს მეგობრებთან, ჩვენს ძმებთან, აფხაზებთან და რუსებთან ერთად ლამაზ საქართველოს. ეს და მთელი საქართველოს ქეთს ვიხლით მათი ხსოვნის წინაშე, მათი გმირობის წინაშე და მათი თავგაწირვის წინაშე. მე დიდი იმედი მაქვს, რომ სიცოცხლის გაწირვა აღარ იქნება საჭირო და ქვეყნის მთლიანობა აღდგება, აუცილებლად აღდგება მშვიდობიანი გზით. ეს არის ჩვენი ვალი, თითოეული ჩვენთაგანის ვალი. რომ დავიცვათ ის ღირსება, რის გამოც ამ ბიჭებმა, ჩვენმა თანამამულებმა, ჩვენმა გმირებმა დათმეს თავიანთი სიცოცხლე და მათი ხსოვნა და მათი ქმედება სამარაჯამოდ შემოუნახოთ ჩვენს მომავალ თაობას. შვიდად ვერ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი რა არის ომი და აი ამ ომს ერთ-ერთ მის ეპიზოდს შეეწირნენ ეს ბიჭები და ჩვენ სხვანა ბიჭებით უნდა ვიაროთ მშვიდობით, სიბრძნით. როგორც საკუთარ ტკივილს ესე აღვქვათ თითოეული ჩვენთაგანი. მინდა რომ მიუსამძიმრო თითოეულ მათგანს. თითოეულ ოჯახს, მათ შორის ოსურ მოსახლეობას, ვინც ეს დიდი დანაკარგი განიცადა და ვისურვებდი, რომ მსგავსი აღარასდროს არ გამეორებულიყო ჩვენს ქვეყანაში. ეს ბიჭები ამ თაობისთვის შეეძინენ, ქვეყნისთვის შეეძინენ და მე ქეთს ვიხდი მათი გმირობის წინაშე. ყველა ერთად სრულიად საქართველო გლოვობთ იმ დღეებს, რომელიც შეიძლებოდა არ მომხდარიყო. სამშობლოს დაცვა ეს წმინდა მოვალეობაა და ყველა ჯარისკაცი, რა თქმა უნდა, ამისთვისაც ამზად, მაგრამ ჩვენ სახელმწიფო და ქვეყანა
ხელისუფლება გვჭირდება იმისთვის, რომ მინიმუმამდე დავიდეს ასეთი მსხვერპლი. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ ყველა ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიული კუთვნილების მიუხედავად, რომ საქართველოს მიწა-წყალზე აღარ განმეორდეს ომი. ამ გმირების დაფასებით მათი პატივისცემის, მათი სულების მიმართ პატივისცემის გამოხატვით ჩვენ პატივს ვაგებთ იმ ოჯახებს, რომლებიც ინსტიტუტებია, იმისათვის რომ ქვეყანას მცველები და თავის გამწირველი ვაჟკაცები ჰყავდეს, როცა დაჭირდება.